რომელ სოციალურ მედიას იყენებ ყველაზე ხშირად? ამ მომენტში? TikTok-ს. რომელ სატელევიზიო შოუს უყურებ ახლა? არაფერს ვუყურებ. ადამიანები რომში უკეთესად იცვამენ თუ ლონდონში? ცოტა განსხვავებული სიტუაციაა, რადგან ლონდონი უფრო გონებაგახსნილია ვიდრე რომი. აქ თავს უფრო თავისუფლად ვგრძნობ. სკრინ სეივერზე რა გიყენია? როდესაც მალდივებზე ვიყავი, ზღვის ფოტო გადავიღე და ეგ. კარგი. შენზე ფილმი რომ გადაიღონ, შენს როლს ვინ ითამაშებდა? არ ვიცი. ლიამ ნილსონი. უკანასკნელი შეკითხვა. UK rock თუ UK drill? არ ვიცი. გააჩნია რას გულისხმობ როკში. ალტერნატიულ მუსიკას. არ ვიცი. UK drills ვიტყოდი.